Filmis mihedvit. Am ghimilis bichebisatvis bavshoba maleve sruldeb. Ქვეყნის დასაცავად ოთოს, შალვას და სხვებს ხელში იარაღის აღება უწევთ. 12 მათგანი იღუპება. ის ვინც გადარჩება 13-ია. ფილმსაც სიმბოლური სახელი ჰქვია. Მე 13 ჯარისკაცი. Გადარჩენილი ლევან შენგელია, მეოთხე საჯარო სკოლის მოსწავლე. გადაღებების პერიოდს ემოციურად იხსენებს და ამბობს, რომ სამშობლოს სიყვარული მასა და მის თანატოლებს უფრო გაუმძაფრდათ. Მოზარდებს კონკურსში გამარჯვების იმედი აქვთ. Თავიდან იმით დავიწყებ, რომ შემოვიდა პროექტების მენეჯერი, გვითხრა ამ პროექტის შესახებ, ბუნებრივია დიდი დაინტერესება გამოიწვია ჩვენში და გადავწყვიტეთ ეს ფილმი გადაგვეღო. Გადაღება იყო ძალიან საინტერესო, გაგრძელდა დაახლოებით 4 დღე. Მონაწილეობას ვიღებთ ამ პროექტში, ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ მივახცევთ წარმატებას. Მინდა გითხრათ ძალიან შთამბეჭდავი და აღმოჩნდა ჩემთვის ომის სცენა. Ძალიან ჩამოფიქრა ყველაფერმა და უფრო გამიღრმავა ქართული სულისკვეთება. Ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ ეს პროექტი ჩვენ გამარჯვებას მოგვიტანს. Მეოთხე საჯარო სკოლის მიერ გადაღებული კლიპი აგვისტოს 3-სა და იმ გმირებს ეძღვნებათ, რომლებიც რუსული აგრესიის შედეგად დაიღუპნენ. ფილმი რეალობაზეა აგებული. აგვისტოს 3-ს ფოთში 12 ადამიანი ემსხვერპლა. Გადარჩენილი 13 ჯარისკაცი ომში დაღუპულებს პატივს მიაგებს. აგვისტოს 3-ის მემორიალთან სიმბოლურად მას წინ 12 პატარა მიუძღვის. გზა ტაძრამდე მიდის. Სანთლები უკეთესი მომავლის იმედს აღვივებს. Ფილმის კულმინაცია ომს გადარჩენილის შეძახილია. Მე მე-13 ჯარისკაცი ვარ.